მომართავ საქართველოს პრეზიდენტს. რომან ამ კანონს ყოველ მიზეზ გარეშე ვეტო დაადოს და დაუბრუნოს პარლამენტს უფრო ხანგრძლივი და ექსპერტული განხილვის საფუძველით. ამასთან ერთად, ყველა საყურადღებოდ საგანგებოდ ვაცხადებთ, რომ ჩვენი ქვეყნისა და ქართველი ერის სულიერებაში ბინძური ხელი ფათურს არ დაროშვებთ და პროვოკაციული პროცესების განვითარების შემთხვევაში ქვეყნის საქართველოს მასშტაბით უპრეცედენტო საპროტესტო მანიფესტაციას მოაწყობთ. ახალი ქადაგება ქონდა პატრიარქს ეხლა დღეს. უშვინეს? რადიოში უშვინეს. რო დიდი ცოდვაო, რაც ეს ერმა მიიღო, არც ერთი მართველი ამას არ უნდა დაემორჩილოს ამ კანონს, და შეშებიდოს ბეწვაო და მოკლედ ძალიან დიდი განსაცემოს გამოხდება წლებში. და ძალიან დიდი განსხვავება ყველა ძალიან მკაცრი. მე რო პატრიარქიო, რა არ უნდა მეთქვაო, რა უნდა შემეგონებინაო? ვალდებული ვარ. რა თქმა უნდა, ყველას ეკითხება პასუხისმგებლობა მაგაზე, ამ ჩვენ მომავალში. აბა მოაწეროს ხელი გვარიშვილებს ინტერნეტში. გამოგვეხმაურო ინტერნეტში იდოს ესა და ყველა ლაიქია თუ რაღაცა თავის გვარი მოაწეროს ქვეშ. ჩვენ იმიტომ მოგვიზანდით აქ, რომ დავაფიქსიროთ ეს პროცესი, რაც ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში. და გვინდა, რომ ეს წარიმართოს ისე უმტკივნეულოდ ყველაფერი, რომ საზოგადოებას არ კონდეს რაიმე ისეთი წარმოდგენა, რომ ეს კანონი ძალითაა შემოგდებული ამ სიტუაციაში, თუ თანახმა მთელი საზოგადოებრივია ჩვენი ქვეყნის. აი ესაა მთავარი არის. თქვა რა, კანონში ეს რაც უნდა მიიღონ, ეს კონსტიტუციაშიც გარკვევით წერია. კონსტიტუციაში წერია ისე, რაცა დავთქვათ, მაშინ რაღაცა აპროტესტებს, თუ კი ისე წერია კონსტიტუციაში? ჩვენ არ ვაპროტესტებთ არაფერს, ჩვენ ვაფიქსირებთ უბრალოდ, რომ ჩვენი შეხედულება გამოვხატოთ. ხო, რატო გავხატოთ? იმიტომ რომ ჯობდა რომ არ დაგვეფიქსირებია კანონით რაღან კონსტიტუციაში ეწერა. მეტი არაფერი. დაშტერია პრიავა. ნიჩია ხოლო ძენა კაც და არა გვარიშობა. აი ნიჩია ყველა ცხოვრებაში და აი ნიჩის მიხედვით ადამიან უფალიანი ჭირდება. სხვა მეტი არა, უფლის გამოდის ის ნიჩია. ინებოს უფალმა ყველას გონება გაუხსნა. ინებოს დევანდე ნიჩის წინდა გიდის მარშები კადროს გახარჯი წინდა გიდის პროპარი უნდა დადეთ. წინდა გიდის პროპარი შეერე უნდა გესვათ მამაო ჩვენო და მეერე უნდა გაგესვათ. ხო? არ უთქონ. ბატონო? არ უთქონ. არ უთქონ ეს. ეჩო აზერბაიჯანის პრეზიდენტია ფუარდაბეზა. ოტელი მოხე. ოჰო. ოჰო.